საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, ჩემო პატარებო. ჩვენ წინა გაკვეთილზე გახსოვთ ალბათ, რომ შევისწავლეთ ასოფგერა გ. გ თანხმოვანი იყო, ვაგრძელებთ ჩვენ ისევ თანხმოვნების შესწავლად. შესწავლას დღევანდელი ჩვენი ახალი ასოფგერაა, ასოფგერა ფ. ფ ასოფგერა ანბანის რიგის მიხედვით 21-ია. დააკვირდით ალბა კარგად, მოძებნეთ თქვენს მოძრავ ანბანში და მას სახელწოდება ქვია. მისი სახელწოდებაა ფარი. ფარი ფიფქივით ასოა. ფარი ფიქრი და ფერია. რვეულის სუფთა ფურცელზე ფარი ზის, როგორც ფერია. მე დავამაგრებ ახლა ამ ასოფგერას და ფასე რომ კარგად დაინახოთ და კარგად დააკვირდეთ. მოდით ახლა ფ ასოფგერაზე დაწყებული სიტყვები, ან ისეთი სიტყვები მოვიფიქროთ, რომელიც ფ ასოფგერა შეიცავს, ხო? აი მაგალითად ფანქარი, ფლომასტერი, ფუნჯი, სასწაულო ნივთები, ხო? რამდენი სასწაულო ნივთი იწყება ფ ასოფგერაზე. ასევე ფაფარი. ფაფარი რა არის? ცხენის თავზე გადავარცხლილი ბალანი, ხო? ასევე ფაფარი ცხენსაც აქვს, ლომსაც აქვს, ხო? ვირსაც აქვს, ხო? აბა თქვენ დაუკვირდით კარგად და დაფიქრდით. ყველაზე მეტად ცხოველებს რისი ხმის გაგონების ეშინიათ ტყეში? რა თქმა უნდა, თოფის. აი სიტყვა თოფი შეიცავს ფ ასოფგერას. მოდით ახლა ავაწყოთ ეს სიტყვა მაგნიტური ასოებით და თქვენ მოძრავი ანბანით ააწყეთ ეს სიტყვა. თოფი თ გვესმის პირველ რიგში, აი ნახეთ. ო, შემდეგ ფ და ი. სიტყვა მივიღეთ თოფი. დააკვირდით აბა კარგად, რამდენი მარცვალია სიტყვაში თოფი? თო ფი. ორი მარცვალია, ხო? რადგანაც ორი ხმოვანია. რომელია ეს ხმოვნები? ო და ი. აი დღევანდელი ჩვენი ახალი შესასწავლი ასოფგერა, ფ ასოფგერა არის მესამე. ნახეთ, პირველი, მეორე, მესამე. კარგით, მოდით ახლა გადავინაცვლოთ ჩვენს პლაკატზე, მოცემულია ზუსტად თოფზე ტექსტი და განვიხილოთ თითოეული სიტყვა, თითოეული წინადადება და მარცვალი ცალ-ცალკე. აბა დავაკვირდეთ კარგად. აი ეს არის თოფი. თოფი არის საბრძოლო იარაღი, არა ბავშვებო? თოფს ასევე სანადიროთაც იყენებენ. ცეცხლსასროლი საბრძოლო იარაღია. თოფი. დავმარცვლოთ თო ფი. ორმარცვლიანია, როგორც ჩვენ აღნიშნეთ. ეხლა ასოფგერებად ვთქვათ: თ ო ფ ი. ასოფგერა ფ. ეხლა გავაგრძელოთ სიტყვების წაკითხვით. მარცვლების. ფა ფა. ფაფა. ფაფა საჭმელია, ხო? ბურღლეულისგან დამზადებული საკვებია. ძა ფი. თო ფი. ფე ხი. ო ფო ფი. სამარცვლიანი სიტყვა შეგხვდა. რა არის ოფოფი, იცით ბავშვებო? ოფოფი არის გარეული ფრინველი. და რატომ ეძახიან მას ოფოფს? იმიტომ რომ გამოსცემს ასეთ ხმას, ოფ ოფ უფ უფ, ასეთ ხმას გამოსცემს და მას შეარქვეს სიტყვა ოფოფი. იგი სხვა ფრინველებისგან იმით გამოირჩევა, რომ თავზე აქვს სავარცხელივით ბალანი, ხო? აკოჩრილი ბალანი აქვს და იგი არის ძალიან საინტერესო ფრინველი. კოდალას მსგავსად იგი ეჭიდება კლანჭებით ხეებს, და ცოცვა შეუძლია ხეებზე, ასევე მიწაზე გოგმანი შეუძლია და მას ისეთი თვისებაც აქვს, რომ როდესაც შეეშინდება, როდესაც რაღაცა გაუკვირდება, აი ამ შემთხვევაში ის თავის თავზე რაც აქვს ბალანი, იმას წამოშლის ხოლმე, აი ფოფრება ხოლმე და ძალიან ლამაზი შეხედულება აქვს მას ამ დროს. აი ისევე როგორც ფარშევანგი რო გაშლის თავის კუდს, ოფოფმა თავზე იცის ბალანის წამოშლა აი ასეთ დროს. კარგი, გავაგრძელოთ კითხვა. თეფ ში. ორმარცვლიანია ეს სიტყვაც. მოდით ახლა გავაგრძელოთ წინადადებების კითხვით, ხო? აი თავი. აი კეფა.
კეფა არის ბავშვობა ადამიანის თავის ნაწილი, უკანა ნაწილი. აი ეს ადგილი არის კეფა, ადამიანის უკანა თავის უკანა ნაწილს ქვია კეფა. ეს შავი ძაფია. აი ეს სიტყვა უკვე სამ სიტყვიანი შეგხვდა ხომ? დაუკვირდით. კესო ძაფს ახვევს. ესეც სამ სიტყვიანი წინადადებაა. აი შოთას თეფში. სამ სიტყვიანი წინადადებაა, ესეც შოთას თეფში სუფთაა. მაშ როგორია შოთას თეფში? მართალია, შოთას თეფში სუფთაა. დიახ, ის მუხის ფესვია. ფესვი არის ბავშვობა მცენარის ნაწილი, რომელიც არის მიწაში განლაგებული და ზუსტად აი ფესვიდან იღებს მცენარე საკვებს, წყალს. ხო, ფესვით საზრდოობს ყველა მცენარე. აი გარდა იმისა, გაიხსენეთ მე თქვენ სოკოს, რო ახსენით ჩვენ, სოკო არის ერთადერთი მცენარე, რომელსაც არ აქვს ფოთოლი და ფესვი. ხო, დანარჩენ მცენარეს ყველას აქვს ფესვი. გავაგრძელოთ. სოფოს თხა ძოვს. სამ სიტყვიანია ეს წინადადებაც. სოფოს თხა შავია. სამ სიტყვიანია ეს წინადადებაც. ვაზო თავის თხას ეძახის. ოთხ სიტყვიანი შეგხვდა უკვე არა? აბა დააკვირდით ამ წინადადებაში ასოფგერა ფ თუ არის. აი ვაზო თავის თხას ეძახის. არის? არ არის. მართალი ხართ, ამ წინადადებაში ასოფგერა ფ არ შეგხვდა. გავაგრძელოთ. ძიამ გიგას სათამაშო თოფი გაუკეთა. აი ეს წინადადება უკვე არის ხუთ სიტყვიანი. დააკვირდით, პირველი სიტყვაა ძიამ, მეორე სიტყვაა გიგას, მესამე სათამაშო, მეოთხე თოფი და მეხუთე გაუკეთა. შეგხვდა ხუთ სიტყვიანი წინადადება. აბა თუ დააკვირდებით თქვენ და თუ მოძებნით, აქ თუ შეგხვდა ჩვენ ასოფგერა ფ რომელიმე სიტყვაში. დიახ, შეგხვდა. ეს არის სიტყვა თოფი. აი ასოფგერა ფ ერთადერთი შეგხვდა აქ. გავაგრძელოთ კითხვა. შოთა გიგას თოფი სთხოვა. მაშ ვინ თხოვა გიგას თოფი? მართალია, შოთამ სთხოვა. აუცილებლად დაუკვირდით ბავშვებო შინაარს, ტექსტის შინაარს. მთავარი ის კი არ არის, რომ წავიკითხოთ მარცვლების სიტყვები და წინადადებები. მთავარი ისიც არის, რომ გვესმოდეს შინაარსი, რას ვკითხულობთ. გავაგრძელოთ კითხვა. გიგამ მას თოფი ათხოვა. ესეც არის ოთხ სიტყვიანი წინადადება. გიგამ მას თოფი ათხოვა. ვის ათხოვა გიგამ თოფი? ვინ სთხოვა? ანუ შოთამ სთხოვა, არა? ანუ შოთას ათხოვა თოფი. კარგი. მოდი ახლა გავაგრძელოთ ჩვენ სურათების მიხედვით სიტყვების გაანალიზება. აი ჩვენთან მოცემული აქ პირველი სურათი. აი როგორც ჩვენ ზემოთ ვისაუბრეთ, ოფოფი, ხო? ოფოფზე მე გითხარით, მოგიყევით უკვე, აი ნახეთ, დავმარცვლოთ ახლა ო ფო ფი. სამი მარცვლისგან შეესდგება და ამ სიტყვაში ორი ფ ასოფგერა შეგხვდა. არა, ეს არის მეორე და მეოთხე ასოფგერა არის ფ. კარგი. გავაგრძელოთ ახლა შემდეგი სურათი. მოდის, რა არის ეს? აბა თუ დაუკვირდებით კარგად, ეს არის ფანჯარა. დიახ, ფანჯარა სიტყვა იწყება ფ ასოფგერით. აი ფ ასოფგერით. დავმარცვლოთ. ფან ჯა რა. თქვენ ამის წაკითხვას ჯერ ვერ შეძლებთ ხოლმე სურათების ქვეშ რაც წერია, იმიტომ რომ აქ თქვენთვის ბევრი უცნობი ასოფგერაა, მაგრამ ზეპირად მაინც უნდა შეძლოთ სიტყვების დამარცვლა. კარგით. გადავდივართ შემდეგ სიტყვაზე, შემდეგ სურათზე. ეს არის ფინჯანი. ნახეთ, დააკვირდით კარგად. ფინჯანი არის ჭურჭლის ერთ-ერთი სახეობა. ფინჯანი და ლამბაკი. ფინჯანს ქვეშ რომ უდევს თეფში, იმას ქვია ლამბაკი. მოდი დავმარცვლოთ სიტყვა ფინჯანი. ფინ ჯა ნი. სამ მარცვლიანია ეს სიტყვა. გავაგრძელოთ. ისევ ჭურჭლის სამზარეულოს ნივთზე გვაქვს საუბარი. ეს არის ტაფა. აი თქვენ კარგად ხედავთ, რომ ეს არის ტაფა. დავმარცვლოთ ტაფა. ტა ფა.
რომელი ასოპგერა აქვს დღევანდელი ჩვენი შესწავლილი ასოპგერა? მესამე, დიახ, აი მესამე ასოპგერა არის ფ. გადავიდეთ შემდეგ სურათზე. ფაფარი. ფაფარი, მე თქვენ გითხარით, აღნიშნე უკვე ზემოთ, რომ ფაფარი აქვს ლომს და ასევე ცხენს, ხო? აი აქ არის ლომი დახატული, რომელსაც აქვს ძალიან ლამაზი ფაფარი. დავმარცხოთ, აბა მოდის სიტყვა ფაფარი. ფა ფარი. აქაც შეგხვდა ორი ფ ასოპგერა, ხო? ეს არის პირველი და მესამე ასოპგერა ფ. კარგი, გადავიდეთ შემდეგ სურათზე. ეს არის ფოთოლი. ფოთოლი ისევე როგორც ფესვი, მცენარის ნაწილია. ოდ არა მიწის ქვეშ მდებარეობს, ის მიწის ზემოთ არის, ზემოთ ღეროზე არის გამობმული, ხო? და ყველა მცენარეს, თითქმის ყველა მცენარეს აქვს ფოთოლი. დავმარცხოთ სიტყვა ფოთოლი. ფო თო ლი. სამმარცვლიანია ეს სიტყვაც. აბა რომელ მარცვალში შეგხვდა ამ სიტყვაში ფ ასოპგერა? პირველ მარცვალში, დიახ, აი ფო მარცვალში შეგხვდა ფ ასოპგერა. კარგით. აი ეს არის ზუსტად ის ფესვი, რომელიც აი ვახსენეთ ჩვენ, წავიკითხეთ ტექსტში. აი ეს არის, ნახეთ, ღერო, მცენარის და ფესვი. ეს უკვე ამოღებულ მდგომარეობაშია, ნახე, მიწა აქვს ზედ მოდებული და აი ეს ნაწილი არის ზუსტად მიწაში მდებარეობს მცენარის ეს ნაწილი. წავიკითხოთ, აბა წარმოვთქვათ, როგორ დავმარცვლოთ სიტყვა ფესვს. ფესვი. ორ მარცვლიანია ეს სიტყვაც. კარგი, და ბოლოს დაგვრჩა ჩვენ თეფში. ნახეთ, თეფშიც ჭურჭლის ერთ-ერთი სახეობაა, ხო? თეფში ორი მარცვალია და პირველ მარცვალში შეგხვდა ისევ და ისევ ასოპგერა ფ. ოღონდ რომელია რიგით ეს ფ ასოპგერა? რა თქმა უნდა, მესამე. მესამე ასოპგერა ფ. ეხლა დააკვირდით კარგად აი აქ ბადეში მოცემულ წინადადებას და წავიკითხოთ ეს წინადადება და თან უნდა კარგად შეხედოთ, როგორ არის გამოტოვებული და რა შუალედი და ინტერვალია დაცული ასოპგერებს შორის და სიტყვებს შორის. დავიწყო წაკითხვა. ეს პირველი სიტყვა, ეს მეორე სიტყვა, შავი. ხოლო მესამე სიტყვა, ძაფია. გამოვიდა სამსიტყვიანი წინადადება. ეს, შავი, ძაფია. რომელ სიტყვაში არის ასოპგერა ფ? მესამე სიტყვაში, დიახ, აი ამ სიტყვაში მდებარეობს ასოპგერა ფ, რომელიც რიგით არის მესამე. მესამე სიტყვაშიც არის და თვითონ ფუც სიტყვაში მესამე ასოპგერაა. კარგით. მოდით ახლა ვისწავლოთ ჩვენ ახალი ასოპგერის ჩაწერა, როგორ უნდა ჩავწეროთ ეს ასოპგერა უჯრაში და თქვენც იმედი მაქვს, რომ კარგად ჩაწერთ ამ ასოპგერას. აი ფ ასოპგერა, ბავშვებო, იწყება ისევე როგორც ე ასოპგერა, ვ, გ, იწყება მთავარი უჯრიდან. მაგრამ განსხვავება ვ, ესა და გსთან ისა აქვს, რომ ფ ასოპგერა ძალიან გავს თ ასოპგერას. თ ასოპგერას ხომ მთავარი უჯრიდან იწყება, მაგრამ განსხვავება მაინც არის, მნიშვნელოვანი განსხვავება. აბა დააკვირდით კარგად, როგორ ხელის როგორი მოხაზულობა ჭირდება ფ-ს, რომ ჩაიწეროს. აი ნახეთ, იწყება ისევე როგორც თ. თქვენ ხო გახსოვთ თ-ს როგორ წერდით ჩვენ? ანუ მთავარი უჯრა უნდა მოძებნოთ, ვაკეთებთ რკალს, შევაერთებთ, წერთ ჩვეულებრივად თ-ს, მაგრამ ხელს არ ვიღებთ, ჩამოვდივართ ქვემოთ და ვუკეთებთ აი ასეთ ფეხს. ისევე როგორც ეს, ისევე როგორც კს, ისევე როგორც ვს, აი ესეთი ფეხი უკეთდება ფუს. აი კიდევ ერთხელ გაჩვენებთ აი ამ ასოპგერას. ნახეთ, ხელის აღების გარეშე იწერება ფ ასოპგერა. კარგით. ეხლა მოდი ჩავწეროთ ერთ-ერთი წინადადება, რომელიც აი ჩვენ ბადეში უნდა დავწეროთ აუცილებლად და განსაზღვროთ ინტერვალი, ხო, რა შუალედი დავიცვათ ასოპგერებს შორის. კარგით. ეს წინადადება იყოს ასეთი. აი ფ ასოპგერა რომ იყოს გამოყენებული. სოფოს ძაფი შავია. ხო, ასეთი წინადადება დავწეროთ. აბა დავიწყოთ სიტყვა სოფოს. იწყება ასოპგერა სთი. ს ო ფ
O S დავწერეთ სიტყვას სოფოს. Წერთ ახლა მეორე სიტყვას ძაფი. გამოვტოვოთ ორი უჯრა. Ц А П И. დავწერეთ მეორე სიტყვა ძაფი. გადავდივართ მესამე სიტყვაზე. შავია. შ იწერება, აი ამ უჯრიდან იწყება, იმიტომ რომ ჩვენ ორი უჯრა გამოვტოვო და არ გამოგვეტოვო სამი უჯრა. ნახეთ, უკვე მეორე უჯრის თავიდან ვიწყებთ წერას. შ ა ვ ი ა და აუცილებლად უნდა დავსვათ ბოლოს წერტილი. სამ სიტყვიანი წინადადება: სოფოს, ძაფი, შავია. ჩვენ ასევე შეგვიძლია ავაწყოთ მაგნიტური ასოებით წინადადება. ეს წინადადება შეიძლება მოძებნოთ ჩვენი ტექსტიდან, ამოვიღოთ მაგნიტური ასოებითაც დავაწყოთ თქვენი მოძრავი ანბანითაც და მე შეგიძლიათ ეს წინადადება გადაიწეროთ რვეულში. აი მოდით მოძებნოთ ასეთი წინადადება. შოთას, აი ეს წინადადება ამოვიღოთ, ხო? შოთას თეფში სუფთა. მოდი დავაწყოთ ეს წინადადება, თქვენც მომეხმარეთ, ხო? შ ო შო პირველი მარცვალია შო, მეორე მარცვალია თას. დავწერეთ სიტყვა შოთას, მეორე სიტყვა მოდის თეფში. თე მარცვალი თე, აი ესე. თეფ, უკაცრავად თეფ არის პირველი მარცვალი, თეფ. ში, მეორე მარცვალია ში. აი ასე, შოთას თეფში და მესამე სიტყვა სუფთა. პირველი მარცვალია სუფ. სუფ. მეორე მარცვალია თა. და მესამე მარცვალია ა. ნახეთ. მივიღეთ წინადადებას შოთას თეფში სუფთა. აუცილებლად წინადადების ბოლოს უნდა დავსვათ წერტილი. წერტილის დასმა არ დაგავიწყდეთ ხოლმე, კარგით? კარგით. მოდით ახლა ჩვენ ასოგერა ფუზე შეგვიძლია ერთი ანდაზა გავიხსენოთ. კი რა, ბევრი ანდაზები შეიძლება გავიხსენოთ, მაგრამ მე წარმოგიდგენთ ერთ ანდაზას. აი მაგალითად, ასეთი ანდაზა შეიძლება მოვიფიქროთ ფუ ასოგერაზე. ფრინველსა ფრთები ამშვენებს, ადამიანს კი გონებაო. აი რას ნიშნავს ეს ანდაზა თქვენი აზრით? დიახ, ფრინველი, როგორც ფრინველს ჭირდება და აუცილებელია ფრინველისთვის ფრთები, რომ იფრინოს და ის მან იარსებოს. ასევე ადამიანისთვის აუცილებელია, ისევე მნიშვნელოვანია გონება, ადამიანისთვის გონება, გონების გარეშე, ჭკუის გარეშე და ცოდნის გარეშე ადამიანი წინ ვერ წავა ცხოვრებაში და ის წარმატებული ვერ იქნება, ისევე როგორც ფრინველი ფრთების გარეშე ვერ იარსებებს. ამიტომ თქვენ ყველამ ძალიან კარგად უნდა ისწავლოთ, ბევრი უნდა მოინდომოთ, იბეჯითოთ, რომ ასეთი კარგი და წარმატებული ადამიანები იყოთ მომავალში. კარგი, მოდით ახლა აი სანამ დაგემშვიდობებოდეთ, აქ არის ასეთი სავარჯიშო მოცემული თქვენთან და დაუკვირდით კარგად ამ სავარჯიშოს. აქ არის უნდა ავაწყოთ ჩვენ უაზრო მარცვლები. ხა რას ნიშნავს უაზრო მარცვლები? ანუ მარცვალი, რომელიც არის არაფერს არ გამოხატავს, ანუ მას მნიშვნელობა არ აქვს, მის შინაარს, ამას ქვია უაზრო, ხო? მე იმიტომ მინდა წაიკითხოთ ეს უაზრო მარცვლები, რომ კითხვაში უფრო გაიწაფებით ასე და ასე ვერ დაიზეპირებთ სიტყვებს. ყოველთვის ეცადეთ ხოლმე, რომ უაზრო მარცვლები ჩაწეროთ და მერე სწრაფად წაიკითხოთ ასეთი მარცვლები. აი მოდი დავიწყოთ ასეთი ასე კითხვა. აი ნახეთ, მოცემულია ჩვენი ახალი ასოგერა ფ და აი აქ ხაზებით გამოსულია სხივებივით და დაკავშირებულია მარცვლებად. აი ნახეთ, ფ-ს რო შეუერთებთ ავს, მივიღებთ უაზრო მარცვალს ფავ.
Pav, arapes arnishnavs, kho, magram tsakitkho ki una shevzlot. Pav, ai shemdegi ari p da ek. Ertat rom gadavabavt, mivighebt martsvals pek. Kho? Shemdeg p da udz. Ertat rom gadavabavt, mivighebt martsvals pudz. Shemdeg p da te. Gadavabavt da mivighebt pte. Kho? Ertat tsakitkho shedega da bolos p da sha. Tu gadavabavt, mivighebt ertat psha. Ай эс марцлеби, каргат цаикитхет рамоденимеджер да дацерет თქვენს რვეულებში. Და თქვენ კიდევ შეგიძლიათ შესწავლილი ასოპგერებით უამრავი ასეთი მარცლების მოფიქრება, ჩაწერა და გაზიარება თქვენს თანატოლებთან. Მე ახლა დაგემშვიდობებით, შემოკარგებო, შემდეგი ჩვენი შესასწავლი ასოპგერა არის ზ ასოპგერა. Იმედი მაქვს, რომ მოუთმელად დაელოდებით ამ გაკვეთილს. Кем ще добавит, мамула, ще ходи, рамки, нахуй, мдись.